გადაცემას ვაგრძელებთ რუბრიკით რჩევები მშობლებს. დღეს ჩვენი თემა არის ფიგურული სრიალი, სპორტის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სახეობა. თუ რატომ არის სასურველი და სასარგებლო ფიგურული სრიალი ბავშვებისთვის, როდის და რა ასაკიდან შეუძლიათ მშობლებს ბავშვების წრეზე მიყვანა და რა უნდა გავითვალისწინოთ და რა უნდა ვიცოდეთ სპორტის ამ სახეობის შესახებ, სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ. დღეს ჩვენი სტუმარი არის მარიამ ჩიტაძე, საქართველოს ჩემპიონი ფიგურულ სრიალში. მარიამ, მოგესალმებით. დევოშიდობისა მარიამ. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და ძალიან საინტერესო რჩევებს გაუზიარებ დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს. მოდი დავიწყოთ სუთავიდან. რა ასაკიდან უნდა არის რეკომენდირებული რომ მივიყვანოთ ბავშვი ფიგურულ სრიალს? მივესალმები პირველ რიგში მაყურებელს. ძალიან ესეთი ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარული გახდა სპორტის ეს სახეობა და ძალიან დიდი მადლობა რომ ეთერი დაუთმეთ ფიგურულ სრიალს, იმიტომ რომ ჩვენი ფედერაციის და ჩვენი მოქმედი სპორტსმენების შედეგების წყალობით ინტერესი ძალიან გაიზარდა ბოლო პერიოდში და ფიქრობ კი საინტერესო რჩევებს მოისმენს მაყურებელი თქვენს გადაცემაში. რა შეეხება ასაკს, ძალიან ხშირად მეკითხებიან რომ აი მე შემიძლია ვისრიალო ხა ესეთი ასაკი რომ ანუ არ აქვს მნიშვნელობა საერთოდ ასაკს ნებისმიერ ასაკს და წონას არა, მაგრამ მე ბავშვობაში მარია დამიწუნას, იმიტომ რომ პატარა რო ვიყავი, რომ მიიყვანეს ჩემი ბავშვობის ტრავმები, დამიწუნას, რომ ცოტა პუტკუნა ხარო და არ გამოვა ამისგან არაფერი. არა, პირიქით ექიმები, აი წონის პრობლემა ვისაც აქვს, აი ბავშვებს. პირიქით კარგია და პირიქით უშვებენ, იმიტომ რომ 1 საათის განმავლობაში შეიძლება 200 კალორია. ძირითადად რა სეზონებში არის მომართვიანობა? მომართვიანობა არის სულ, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, ყინული უკვე გვაქვს იმის ფუფუნება რომ ყველა სეზონის განმავლობაში იქნება ზამთარი თუ ზაფხული სულ იყოს ყინული, ადრე ესე არ იყო. ეხლა აი არენას აკადემია იღებს ბავშვებს, სწორედ იქ არიან ასევე გადამზადებული მწვრთნელები, ანუ აუცილებელია ეს ვარჯიშის სწორი პროცესი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სისტემატიკა პროცესში და სისტემა კი რომელიც მწვრთნელმა აუცილებლად ძალიან კარგად უნდა იცოდეს. და აი დაცემაც კი ისწავლება, უნდა იცოდეს სწორად როგორ დაეცერო აი ეს ტრავმებისგან მაქსიმალურად თავი ავირიდოთ. თვითონ ან პატარა 4 წლის ასაკიდან შეუძლიათ მშობლებს ბავშვი მიიყვანონ ფიგურულ სრიალზე და უკვე აი თუ თვითონ პირველ რიგში რა თქმა უნდა ბავშვი უნდა დაინტერესდეს, რაღაც სპორტული კარიერა თუნდა რომ გააგრძელოს და ეს მოყვარული აღარ იყოს მწვრთნელის რა თქმა უნდა რეკომენდაციით, უკვე ჯგუფები ყალიბდება და ვარჯიშის პროცესი რა თქმა უნდა უკვე ცოტა სხვანაირი, უფრო დატვირთული ხდება და მოკლედ ნუ შრომას მოითხოვს რა. მარიამ, რამე სამედიცინო პროცედურები ხო არ უნდა ჩაუტარდეთ მანამდე ამ კლებები ბავშვებს სანამ დაიწყებენ? ან ხერხემალზე ხო არა აქვთ პრობლემა, ან თქვა რამე უტარდება სამედიცინო? ერთით აი პრობლემა თო აი თუნდაც ხერხემალზე ვისაც პრობლემა აქვს, ექიმები, პედიატრები უდიდესი რეკომენდაციით უშვებენ ბავშვებს. სუნთქვის პრობლემები ვისაც აქვს, ალერგიული ბავშვები, იმუნიტეტის პრობლემები, პირიქით ან არანაირი შემოწმება არ ხო პირიქით რეკომენდირებულია რომ ხო აუცილებლად აი უსასრულოდ შეიძლება ალბათ აი ამ დადებით ფაქტორებზე საუბარი. აი ეს ხო ნებისმიერ მაქსიმალურად ჯანსაღი ცხოვრების წესი. უბრალოდ რომც არის რეალ, უბრალოდ ის ჰაერი რო ისუნთქო იქ რო ხარ, ეგეც უკვე უკვე ჯანმრთელობა. მარიამ, ხო, ხოდეშე? შეგესწრებდა. მაინტერესებს რისკები, იმიტომ რომ მაინც ყინულია რაღაცა. ყინულზე დაცემა უფრო ისეთია, ვიდრე სპორტად გამყავს მე, მაგალითად. ესე წარმოვიდგენია. და რისკებზე რო ვისაუბროთ, რა რისკები არსებობს? აი წეღანაც ვახსენე, რომ ეს თუნდაც ეს დაცემა რა უნდა იცოდე და აი აქ მინდა მწვრთნელის ფაქტორზე ვისაუბრო კიდევ ერთხელ, რომ მწვრთნელი უნდა იყოს მაქსიმალურად გადამზადებული, ასე ვთქვათ, და ცოდეს აი თავიდანვე რო დადგება ბავშვი ყინულზე, სწორად ასწავლოს, აი თავიდანვე ფუნდამენტი ქონდეს, აუცილებლად სწორად ნასწავლი რო და ეს არის აი პრევენცია მაქსიმალური აი ამ საფრთხეებისგან და ტრავმებისგან თავი. აი ზუსტად ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ასევე ჩავწერეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, ექიმი პედიატრი მაია ხერხეულიძე, რომელიც ძალიან საჭირო და მნიშვნელოვან რეკომენდაციებს გაგვიზიარებს სამედიცინო კუთხიდან, რომ მოუსმინოთ ქალბატონ მაიას და დავბრუნდებით ძალიან მალე.
ფიგურული სრიალი, ისევე როგორც ნებისმიერი სპორტის სახეობა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვთქვათ, ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის და ეს ეხება არა მარტო ბავშვებს, არამედ მოზარდებსაც. როგორც წესი, 4 წლის შემდეგ შესაძლებელია, რომ დაიწყონ, ვთქვათ, ასეთი ტიპის სპორტით დაკავება და უნდა ვთქვა, რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ სპორტი, არ არის მხოლოდ და მხოლოდ გართობა, თუმცა ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხელს უწყობს სოციალიზაციას, ხელს უწყობს ურთიერთობას ადამიანებთან, ოფილების განცდა სტრესის მოხსნას და ვთქვათ მენტალური ჯანმრთელობისთვის ფსიქოლოგიური თვალსაზრისი ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ფიგურულ სრიალს და საერთოდ ყინულით მოედანს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჯანმრთელობისთვის და პირველ რიგში ეს არის ხოლმე აი ხშირად მოავადე ბავშვებში, გარკვეულ წილად არის გაკაჟება, განსაკუთრებით სასუნთქი სისტემის მხრივ გაკაჟება არის. ხშირად ასეთი ბავშვები გაცილებით უფრო იშვიათად ავადობენ და ჩვენ აი ხშირად მოავადე ბავშვებს ხშირად ვაძლევთ ხოლმე რეკომენდაციას, ვთქვათ, გაკაჟების ამ მეთოდს მიმართონ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კუნთოვანი და ძვალსახსროვანი სისტემის განვითარებისთვის, განსაკუთრებით კარგად ვითარდება კიდურების, ზურგის კუნთები, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, ავითარებს ბალანსსა და კოორდინირებას და ამას მერე თავისი მნიშვნელობა აქვს, თქვა, სასწავლო აქტივობაში. ძალიან სერიოზულად მოქმედებს გულ-სისხლძარღვთა სისტემის აქტივობაზე, იმიტომ რომ როდესაც ფიგურული სრიალით არის დაკავებული, ან უბრალოდ სრიალით არის დაკავებული ადამიანი, იზრდება გულის შეკუმშვის ძალა, სისხლის მიდინება იზრდება ქსოვილებთან, კვება იზრდება ქსოვილების მიმართ და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა მანამდე სანამ გადავწყვიტავთ ბავშვის ამ სპორტით დაკავებას, მნიშვნელოვანია რომ ექიმთან კონსულტაცია გავიაროთ, იმიტომ რომ თუმეტეს იქ სადაც ყინულის მოედანი არის და დახურული სივრცე არის და ეს არ არის თქვათ ხელოვნური ყინულია, ხო, იქ შეიძლება რაღაც გარკვეული კატეგორიისთვის პირიქით ჩვენ უთხრათ, რომ ჯერჯერობით არ ჭირდება თქვათ ასეთი გამოყენება, იმიტომ ყოველთვის ჯობია ისეც ღია სივრცეში რა თქმა უნდა მოედანი იყოს. ძალიან მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ, რომ თუ ბავშვს აქვს ასთმა, აი ბავშვებს ასთმით ხშირად, რომელთაც სხვადასხვა ფაქტორების ზეგავლენით შეიძლება რომ გაუმწავდეს ასთმა, ზოგჯერ ასთმა მწავდება ხოლმე ცივ ჰაერზე, ცივი ჰაერის ზემოქმედებით. ამიტომ აი ამ კატეგორიისთვის ჩვენ ხშირად ვთქვათ გარკვეულ რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ რაღაც ეტაპზე არ უნდა გამოვიყენოთ ასეთი ვთქვათ ჩარევა, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ სანამ გადაწყვეტილებას მივიღებთ, ექიმთან მაინც რეკომენდაცია გავიაროთ, შევაფასოთ ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილება. ესე იგი, ყველაფრისთვის სასარგებლო ყოფილა ფიგურული სრიალი. მე არც კი ვიცი თუ ამდე რაღაცას ეხმარება. მარიამ, უნდა კითხვა აუცილებლად, გარდა სპორტული მოქნილობისა, რა თვისებები უნდა ქონდეს კიდევ მოყვარულ ადამიანს, ან ბავშვისაც უნდა ფიგურულ სრიალს, ანუ ის მიყვეს და მიყვეს. აი, გარდა იმისა, რომ ფიგურული სრიალი არის სპორტი, არის ხელოვნებაც, ანუ რაღაც სპორტი და ხელოვნება ერთად არის შერწყმული. და აი, თუნდაც სპორტსმენი რო გადის შეჯიბრზე, გარდა იმისა, რომ ქულები ეწერება ელემენტების შესრულებაში, ქულების ნაწილი ეწერება პრეზენტაციაში, ანუ როგორ შეასრულებ ამ შემ ნომერს არტისტულად, თქვა. კი, ანუ გარდა იმისა, რომ გონია რომ მუსიკალური სმენაც უნდა ქონდეს. კი, აი გარდა იმისა, რომ უნდა იყოს კარგი სპორტ ათლეტი, უნდა იყოს მსახიობი, მოცეკვავე და აი მინდა აღნიშნო, რომ ბავშვები აი სარენ აკადემიაში, გარდა იმისა, რომ ყინულს რეალებენ, დარბაზში აუცილებელია ცალკე მომზადება. იქნება ეს რაღაც ძალისფერი ვარჯიშები, ქორეოგრაფია, კლასიკა, აი ეს არის აუცილებლად. თუნდა გაიაროს ბავშვმა, რომ ყინულზე იყოს აი საღოთ დახვეწილად და ამაზაც ისრეალოს, ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, აი ხა ჩვენ სანამ სიუჟეტს უყურებდით, ვისაუბრეთ ასაკზე, რამდენად გვაქვს შანსები, რომ ხო, ეთერს გარეთ ჩვენ რაღაცა წარმატებებს, ხო? ვიკითხეთ ხო მე რომ მომინდეს, ვთქვათ, ხო, აი მე და სოფოს რომ მოგვინდეს, ეს შეკი არნიშნე უკვე, რომ ვთქვათ, ასაკი შეუზღუდავია. მაგრამ აი ჩვენ რა შანსები გვაქვს მაგალითად? ნუ მსოფლიო ჩემპიონობაზე არ მივდივართ, მაგრამ აი ევროპის. მაგრამ აი მოყვარულის დონეზე ძალიან ჩვეულებრივად შეგიძლიათ მიხვიდეთ ისრეალოთ. ის რო ახლა რაღაცა ტიტული მოიპოვა და ნაკრებში იყო და ივარჯიშო, ეს ძალიან აი გაჩნია რომელ კატეგორიაში გამოდიხარ, ამასაც აქვს მნიშვნელობა. გოგოების კატეგორიაში მაგალითად აი ბოლო დროს გადაავლოთ თვალი, ოლიმპიური ჩემპიონები ხდებიან 15-16 წლის გოგოები. ეს არის მათი აი ეს რაღაც მაქსიმუმი, რაც აღწევენ და მერე იწყება მათი დაღმასვლა და ანებებენ საერთოდ თავს გადადიან შოუ. აი იმდენად გართულდა ელემენტები და იმდენად დიდია დატვირთვა, რომ
ვეღარ უძლებს ორგანიზმი, ხო, იმ ასაკში რასაც აკეთებ, მე ნუ ვეღარ აგწელებ იგივეს და კი, რა თქმა უნდა, კარგად შეიძლება გამოდიხ, მაგრამ იმ ელემენტებს ნუ ვეღარ ასრულებ. ეხა ბოლოს ძალიან გამონაკლისი შემთხვევა მოხდა, ეს უკვე წყვილებში, წყვილები ხო დიდხანს რეალებენ ხოლმე. და 40 წლის ქალი გახდა მსოფლიოს ჩემპიონი, ეს რაღაცა სასწაული იყო. ოღონდ ამ ქალს დაწყებული ჰქონდა ალბათ ბავშვობიდანვე ეს სპორტი, ხო? თუ კი, ბავშვობიდან აი 4-5 წლიდან უკვე უნდა დაიწყოს რეალი. დრო რაღაც ტიტული თუ გინდა რომ მოიპოვო და ნაკრებში იყო და ასე შემდეგ. კი, ნამდვილად ჩვენ დავაგვიანეთ სოფო, მაგრამ არ დააგვიანა ჩვენი სიუჟეტის გმირმა. ფიგურული სრიალით ბოლო წლების განმავლობაში უფრო და უფრო მეტი ბავშვი ინტერესდება. მოდი გავიცნოთ 7 წლის ანა გულუა, რომელიც 2023 წელს თავის ასაკობრივ კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონი გახდა. პატარა სპორტსმენზე უფრო ვრცლად ჩვენი კოლეგა მარიამ მესხი მოგვიყვება. სრიალი არის ჩემთვის ყველაფერი და მაგისთვის გჭირდება ბევრი ვაჯიში, ბევრი შრომა და თავდადება. ასე ფიქრობს და ამ ფიქრს უკვე წლებია არღალატობს 7 წლის ანა გულუა, რომლის ყოველი დღე ასე გამოიყურება. ეს მისი ახდენილი ოცნებაა. ოცნება, რომელიც მთლიანად ყინულის მოედანს უკავშირდება. ამ სპორტისადმი სიყვარული კი დიდი ხნის წინ დაიწყო, როდესაც ჯერ ანას დედამ შეიყვარა ეს მოედანი, შემდეგ კი ციგურების სიყვარულს შვილიც აზიარა. დედამ თქვა, დიდი ყინული იხსნებოდა, მე მომინდა და აქ მომიყვანა და პირველად ცოტა დაბნეული ვიყავი. დაბნეულობა მალევე დიდმა ენთუზიაზმმა შეცვალა და როდესაც პირველად ამ მოედანზე მოხვდა, იმ დღიდან მოყოლებული ფიქრობს, რომ ეს მისი ცხოვრების მთავარი საქმეა. სჯერა, რომ დიდი შრომით უმაღლეს მწვერვალებს დაიპყრობს და საკუთარ ქვეყანას კიდევ მრავალჯერ ასახელებს. დილით რო ვდგები ადრე, მივდივარ ვაჯიზე, მერე მივდივარ სკოლაში და მერე ესე ვაჯიზე და 2 საათი ვაჯიშობ. ჯერ ავდივარ სპეცზე, მერე ჩამოდივარ ყინულზე და რასაც მასწავლებელი მეუბნება, იმას ვცდილობ რომ გავაკეთო. ძალიან მინდოდა გამხდარიყავი საქართველოს ჩემპიონი და ბევრი ვიშრომე და გავხვდი საქართველოს ჩემპიონი. ამ გამარჯვებამდე საკმაოდ რთული, მაგრამ საინტერესო გზა გაიარა ანა. ამ გზაზე კი ფეხდაფეხ მიყვებოდა, აკვირდებოდა და საკუთარ გამოცდილებას უზიარებდა ანას ყველაზე დიდი გულშემატკივარი. ჩვენთან ძალიან ხშირად მოდიან ბავშვები, რომლებსაც აქვთ ჯანმრთელობის პრობლემები. ეს როგორც ალერგიული ფონი, ასევე ასთმური შეტევები, ვისაც აწუხებთ, ვისაც აქვთ სუსტი ბრონხები, ამ შემთხვევაში პედიატრები ხშირად ნიშნავენ ფიგურულ სიგურაობას. ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის ჩვენთან. ერთ-ერთი შეგვიძლია გამოვყოთ ჩვენი პატარა მოციგურავე ანა გულუა, რომელიც 7 წლის ასაკში მის ასაკობრივ კატეგორიაში უკვე მოახერხა და საქართველოს ჩემპიონატის გამარჯვებული გახდა და ასევე ერთი თვის წინ Skate Emirates 24, რომელიც ჩატარდა გაერთიანებულ ემირატებში, ვერცხლის პრიზიორი გახდა აკადემიის სახელით, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი წარმატებაა, როგორც ქვეყნისთვის, ასევე ჩვენი აკადემიისთვის. წინ ბევრი გეგმა და ბევრი ოცნებაა. პატარა სპორტსმენს სჯერა, რომ დიდი შრომით და სიყვარულით მიზანს აუცილებლად მიაღწევს და მისი ოცნება, რომ ერთ დღეს თელმა მსოფლიომ გაიცნოს, ის ნამდვილ რეალობად იქცება. აი ახლა ამ სიუჟეტს რო ვუყურე, კიდევ უფრო მეტად გამიჩნდა სურვილი, რომ მეც როგორც მოყვარული მართლა ვამბობ, ოღონდ ხო არ დავიწყო მეც სიარული და მარიამ, აი ესე ჩემ ასაკში ვინც არის თქვა და არ ვარ ბავშვები, სად შეგვიძლია რომ მივიდეთ? უნივერსიტეტის ქუჩაზე არის არენას დარბაზი და იქ შეუძლია კიდევ ერთხელ გავიმეორებ ნებისმიერი ასაკის მსურველს მივიდეს. და თქვა მასწავლებელი ყავდეს, ტრენერი, რომელიც გვასწავლის რაღაცა. ფიგურები ჩაოლებრიად ქირავდება, შეგიძლია ჯგუფებში არა, შეგიძლია როგორც მოყარულმა როცა გინდება შემოვიდე, წრწველი ყავდეს. მე ბადება შეკითხვა, ზოგადად რამდენად ზვირიანი ან აი რამდენად ხელმისაწვდომია? ხო, არაბიჯო, ხო, რამდენად ხელმისაწვდომია ამ სპორტის?
Ai să mă parolesc doneze, coila sa tușa, cva unda helmisat cu pamia, da. Ai ucoi profesionali, roca har, pervit, coila piuce dori sportie, rad cva unda, sa cva unda, inventar. Nu e să coila sportie, ucoi na crepsi, roca hutoi pe amoci curave, i cu coila cva unda, apinean seps federație. Ce în individualuri trenerii cu cer de bat? Ca tu ești grup hebi, are tu așa ele ba individual. Sorul, ia da, mă, da, bun. Nu, grup hebi, ți-ar fi. Maria, ramdenat nișnovani are zogadat șoblis chartuloba, da, sorry chartuloba, am ambaușit. Și se vor gurți ola perși, a catrat cu am dați alian nișnovani, magram ai. Gatamet ebuli, arperi arăris cargi, hoai, șelba, pirichit, helișe, ușalos, trusniș proces, șoblis, gatamet ebu machartuloban. Aiarien, trusnele, pirom, la bit, sair tot. Arab, șoblis, da, este roba, deși proces, mă gândesc. Mă gândesc, ești o rimidgă. Mă gândesc, profesor, mă gândesc, tu ne-ți rotau. Dedic, ești o rimidgă, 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 Can rigia să te facă roagă, rotilit, șuițoadze, ucazamta și renuza, uite, ce uarge și mconda, mere, ikeda în școală, ikeda nu se meța din el, bă, unda momestră, da, iseau mere, meure, uarge și mtoro, ai auțile, bă, ies orice. Pact, au vrut, ai tu gindar, ai odit sport și o la sport, să hrăba și este, mă gada, da, o la perida, mtlienă, di, o am. Da, ne bișcopa, da, șroma, zalien sa ceirua, am sport și ce-a cronda. Zalien, mă gada. Cochak Mariam. Mariam, ce zalian va ma copt. E chiar agi gmebi ca cu samoma u eset rogit cram. Medzan diti imedi ma cu tatarc unde boli ora mașiloc. Ide upro ca izrdeba interesi sportis am sahabis mimert imit omrom. Oțiota hucit ardeba ahal gazdoli olimpiada zamtri sahabepsi sakartoloși da șegvema deba ori standardul izomis sacicura omodei tbilisa da batumși da radkvaunda este că eu progazertis interes. Nu, sper că ți-am vitardit. Da, poți să cartofi. Da, interese ce să vom să vitardit. Da, interese ce să vom să vitardit. Intensiuri, ha. Ai bol perioci, mai ce ne-ai Anastasia Kupanova, Europis Championi, Kahta, Echlapolos. Da, nu am patertit atit Elia, s-a cuvat, ai să ne-l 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 Per arceveps mi-am făcut. Ai arceveps de recomandări, ai văzut? Iroul rikși, ai șelbam șoblas țanu, dodeștru, ai ce mișvili. Da, e impoșarul, da, nu ai salit, rad că faun, da, e sarcam, a pierdut și noi, pas, paușis interesi, paușis sorul, da, albat, șoblas vet, a tiro, arda, da, am miușa, paușis, da, tweetul, ca da, tu uitas, sunt tatuare, am sport. Șem, șem, tu și rogor, mă. Rogor, eu am șoblis, chiar tu. Ano, tavi dan kibitz ges da mere. De la ce mi-o mogeți ora? De la ce fauna mi-o inițiativă? De la ce fauna mi-o inițiativă? De la ce fauna mi-o mere. Mă uit, e nu de catastrofă, e tridan, tremte. Ai zis că ești pe crop, am eroi. Ragața sa și eu cu ero, pe gar, visriele, pise. Ai cu amaza nerviu, o pro, ai ragața sa și eu, pe gar, și eu celef. E zic cu stresie, ce am dus, îmi dinat mi-o asta, îmi dinat sumit, asta e ca întuitoare. Ai rugat altă divar, o prima vizită, cu eba, da, ca întuitoare, ce am dus. Țalian, măcar e țalian, da. Asta e. Țalian, didi, mai tot. Ძალიან დიდი მადლობა მარიამ, სტუმრობისთვის გისურვებ ძალიან დიდ წარმატებებს და ამ სპორტს დიდ განვითარებას საქართველოში. ჩვენი სტუმარი იყო მარიამ ჩიტაძე, საქართველოს ჩემპიონი ფიგურულ სრიალში.